მთაწმინდის რაიონის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატმა არჩილ გეგენოვამ საკუთარი საარჩევნო შტაბის აქტივ სუმასპინძლა დაბაკიკეთის მახლობლად რესტორან მასპინძელოში, რომელიც გეგენოვას ბიზნეს გაერთიანება M ჯგუფში შედის ნაციონალური მოძრაობის წევრის წვეულება გვიან ღამემდე გაგრძელდა. იყვნენ თუ არა სტუმრებს შორის მართველი გუნდის მხარდამჭერები, ამ კითხვის დასმის საშუალება მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფს არჩილ გეგენოვას პირადმა დაცვა არ მისცა. თავად დეპუტატობის კანდიდატმა კი რესტორნის ტერიტორია სატელევიზიო კამერის გამოჩენისთანავე უკომენტაროდ დატოვა. სუპრის დარჩენილმა წევრებმა კი წვეულების მიზეზად მეგობრების შეკრება დაასახელეს. არავითარ სტრატეგიული რატო უშლი გადაღებას? ეხა ის კაცი უკვე წავიდა, ხო? თქვენი საქმე ხო შეასრულე, მაგრამ შე რატო მიშლი?